კვირის ბოლოს ევროკომისიის პრეზიდენტი და ევროკავშირის უზენაესი წარმომადგენელი საგარეო საქმეებსა და უსაფრთხოების საკითხებში კიევში ჩავლენ და უკრაინის პრეზიდენტს ვოლდიმირ ზელენსკის შეხვდებიან. უცნობია მოესწრება თუ არა ევროპელი ლიდერების კიევში ჩასვლამდე რუსეთისადმი დამატებითი სანქციების ამოქმედება, რის აუცილებლობაზეც ევროკავშირის წარმომადგენლები ბუჩაში ნანახის შემდეგ საუბრობენ. წინასწარი ცნობით ევროკავშირი რუსეთის ნავთობზე, გაზსა და ქვანახშირზე სრული ემბარგოს შემოღებას განიხილავს. საუბარი შეეხება ასევე რუსული გემებისთვის ევროპის პორტებში შესვლის აკრძალვასაც. ევროკომისიის თავმჯდომარე მურსულა ფონდელაიენმა განაცხადა, რომ ევროკავშირი მზად არის უკრაინაში გამომძიებელთა ერთობლივი ბრიგადები ევროპოლიდან და ევროიუსტიდან გაგზავნოს, რათა დოკუმენტურად დაადასტუროს სამხედრო დანაშაულებები. გამომძიებლების მუშაობა უკრაინის გენპროკურატურასთან იქნება კოორდინირებული. მანამდე კი გაეროს ადამიანის უფლებების უმაღლესმა კომისარმა მიშარ ბაჩელეტმა განაცხადა, რომ მოხდება მოკულთა ცხედრების ექსგუმაცია და იდენტიფიცირება, რათა გარანტირებული იყოს სამხედრო დანაშაულების სწორი გამოძიება. ბუჩას შოკის მომგვრელი სურათები კიდევ უფრო მეტი მტკიცებულებაა, რომ რუსეთი უკრაინაში ომის დანაშაულს ჩადის. ასეთია თეთრი სახლის პოზიცია. შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩევლის ჯეიკ სალივანის თქმით, ამ დანაშაულებზე პასუხისმგებლობის დაყენებისთვის შტატები აქტიურად იმუშავებს. პრეზიდენტმა დაგომო რუსეთის ძალების მიერ ჩადენილი სისასტიკე სურათები, რომლებსაც ხედავთ, ტრაგიკულია, შოკის მომგვრელია, მაგრამ სამწუხაროდ გასაკვირი არ არის. ჩვენ გავავრცელეთ ინფორმაცია ჯერ კიდევ რუსეთის შეჭრამდე, რომ რუსეთი მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ სისასტიკეში ჩაერთვებოდა, მათ შორის დისიდენტების მიზანმიმართულ მკვლელობებში, როგორც ბუჩადან შემზარავმა სურათებმა აჩვენა. ჩვენ უკვე დავესკვენით, რომ რუსეთმა ჩაიდინა ომის დანაშაულები უკრაინაში და ბუჩადან ინფორმაცია აჩვენებს ომის დანაშაულის კიდევ უფრო მეტ მტკიცებულებას. ჩვენ ვიმუშავებთ მსოფლიოსთან, რათა ვუზრუნველყოთ სრული პასუხისგებლობა ამ დანაშაულებებზე. This podium is part of the plan and now we are seeing it play out in real life and living color in these ბუჩის ქუჩებში მოკლული მშვიდობიანი მოქალაქეების ცხედრების ფოტოებმა და ვიდეოებმა საერთაშორისო საზოგადოების შოკი და რუსული ჯარების ქმედებების დაგმობა გამოიწვია. კრემლის რეაქცია ადვილად პროგნოზირებადი იყო. მან ამ ფაქტებს ფეიკი, დადგმა და პროვოკაცია უწოდა.